Scoate mă vedeți când văzut gămoșul băsăcit, xoase dreș rom să parlamentul arceune bidarde bodes romel partiaș mișem dit xmas ședege bi asega danatilda. Cartul iotne ba ormotstat xutmete procenti. Ertiani naționaluri modraubă strategia agmașene beli 80%. 80% iaux japaridze xoștarias girci druas. Aseve 80% iaux lelos. 33% მიიღეს ევროპულმა საქართველომ და გიორგი გახარიას პარტიამ. 2% პატრიოტ ალიანსს, ასევე 2% აქვს ლეიბორისტულ პარტიას. თითო პროცენტი მიიღეს მოქალაქეებმა და იაგო ხვიჩიას გირჩმა. Სხვა დანარჩენმა პარტიებმა კი ერთად 5%. კვლევა ტელეკომპანია იმედის დაკვეთით გორბიმ ჩაატარა მოსახლეობა 30 სექტემბრიდან 20 ოქტომბრის ჩათვლით, ანუ კანდიდატის სტატუსზე ევროკომისიის დადებით რეკომენდაციამდე პირისპირ ინტერვიუს მეთოდით გამოიკითხა. Ჯამში 24 სრულწლოვანი რესპონდენტი. Საველე სამუშაოები შემთხვევითი შერჩევის წესით მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა, ცდომილების ზღვარი პლუს-მინუს 2.2%-ია. Გორბის კვლევის შედეგებს უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები, რომელსაც ნათია სონგულაშვილი გაგვაცნობს. Opoziției ambițieps, Gorbis Kuleva, Verak Makopileps, Kuela Irtsmunebaro, Mati Ratingi, Gatsilebit Magalia, Vidresa, Zogado, Ebriu Kuleva și Aris Armod Genili, Tumcak, It, Huaze, Ramdeni, Aris Mati Ratingi, Mati Azrit, Pasuhi, Arautam, Holodimas, Ambu, Benrom, Procent, Ebi, Kartuli, Otsnebis, Dacerilia. Oba Hidzis, Sizm Rebis, Comentireba, Arizalian, Zime. Es arari, coleva, es ari, Oba Hidzis, Vizina Ivanișului, Surule, Bida Sizm Rebis. Mie am Gera, am ușem treva și am coleva bis, Sogadat, nebismiru coleva, Uraca Hebia, Gargoul termometria, Magram Roca, coleva, Saks politicul Rumizani, Cem tu sari coleva, manipulații uri, Hasiati, Semsa Coleba, Cartul Iotnebis, Arceunu Piers. Dida tu in Sarvi, Liam Gorbis, coleva, Zapikrit, Coleva, Zgai, Coleva, Arceunu Piers, Coleva, Tau, Istarze, Cerizda, Kera, Sikitke, Zerașuli, Aket, Cartul Iotneba. Natla, Chans, Visu, Cers, Cartul Iotneba, Hasui, Sehmareba, da, Visebzus. Da, Visas, Ehmareba, Cintaties, Rating, Dauceres, Dafina, Sevidan, Dacrebuli, Asasilu, Sevis, Aktiv, Tunci, Narvax, Pulinovic, Chautro, Cine, Coleva. Ჩვენ უკეთესად ეგზივართ ვიდეოს 20-ში ვიღავით. Ეს რეალურად კვლევა არ არის. Ეს არის სურვილების ნაკრები. Ერთი მხრივ ოცნების სურვილი, რომ თვითონ თითქოს 55 აქვს. ვითომ ნაცმოძრაობას 20 თუ რამდენი აქვს. Მართველი გუნდის განცხადებით ოპოზიციამ შედეგები მხოლოდ თავიან თავს უნდა დააბრალოს, რადგან ოპოზიციის მოქმედებები, დეზინფორმაციული კამპანია, რევოლუციური სცენარები ნეგატიურად მოქმედებს საბოლოო ჯამში ოპოზიციის რეიტინგზე. Მართულ გუნდში აცხადებენ, რომ ქართული ოცნების რეიტინგი გაზრდილია და ისინი ყურადღებას ამახვილებენ იმ ფაქტზე, რომ ეს კვლევა ჩატარებული არის ევროკომისიის გადაწყვეტილებამდე. Გარდა ამისა, ქართულ ოცნებაში სამწუხაროს უწოდებენ იმ ფაქტს, რომ ოპოზიციაში კვლავ ნომერ პირველი პარტია არის ნაციონალური მოძრაობა და მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ უნდა გამოჩნდეს პოლიტიკური ძალა, რომელიც ნამდვილ კონკურენციას გაუწევს ქართულ ოცნებას. კვლევები ასახავს საზოგადოების განწყობას. Ჩვენი რეიტინგი არის გაზრდილი წინ არჩევნებთან შედარებითაც კი, გახსოვთ წინ არჩევნებს ეხება 47%, მანამდე 48%, და დღეს ეს რეიტინგი არის მომატებული, რაც აქვს თავისი მიზეზები. Dar aici, haba, opoziției, șem cirebul ratingem, s-a născut să abstau și mi se zebe, haba, trand gomareoba, opoziției, șignit, hoare se, apeli smireba, ginkloba, nacmozera obi șignit, nu s-a partea vi practicul la trei ore, avarțar se bobs, a se tuitare vaše, absolut urat, ca să gebi, e slav, nacmozera obi, are șamosuli, 80% am des, s-a partea vi s-a arab, care risca de la cuis șanse, e saris. Zusti asafa invitarebisa, umbeți pe banașii aris, ceamuhani bebule, teleam periodic cam o bașie, asa vedam de pe Twitter, opoziția sa agebului condant, a visit campania ca indatis statuse, a cați pe un citron, serozul imarski, ca nițades, urma comisia în Gurgasa, recomandația, a indatis statuse smenice, basta na gaușire, te sculeva țari și a darebului, manam de vitre, eurocomisia, a visit tascuna, scamul programda, dar zonebului artrom, am recomandații scam, că nu avem șemte, că nu avem nimic de ucrumetat, nu avem nimic de ucrumetat, ca izrdebă. Dacă ne gândim din are, ca vi stau sunat de ambrolos,
qualaferi opozitsia dezinformatsiuli kampaniya bereulus sisteloba da shemdeg es qualaferi sabolo jamshi ratkomoda negativurat aisakheba opozitsiis ratingse am kveqanashi khalks sazgodebas unda simshvide unda mshvidoba da ra is rasats sazgodebas tavozobs radikaluri opozitsia akdan gamomineni absoluturat logikuria es ratingi ori organizatsia an sami an khuti bevri ravis ertmanshi rom kamatobs რაღაც პერიოდულად რაღაც მონაცემებს აქვეყნებს და ერთი ორგანიზაციის ყოველთვის ემთხვევა შედეგებს, მეორე ორგანიზაციის არასდროს ემთხვევა. რაღაცა პერიოდის შემდეგ სტატისტიკას მაინც ხომ უნდა ვნდოთ. ანუ 100-ჯერ რომ გამოაქვეყნებს ერთი ორგანიზაცია და ეს ორგანიზაცია ამ შემთხვევაში არის გორბი და დაემთხვევა ცნობილების ფარგლებში ყოველთვის და სხვა ორგანიზაციები რომ აქვეყნებენ ხოლმე CRRC-ის და სხვადასხვა საველე სამუშაოების ჩამდარებელ ორგანიზაციებზე მოგსაუბარი და შემდეგ ვინც აქვეყნებს იმაზეც რა თქმა უნდა და არასდროს არ ემთხოვდა ხანდახან ათეულობით პროცენტით ცდება, მე უნდა მივხვდეთ რაღაცა მომენტში და უნდა ვენდოთ იმას, რომელიც ცდება ერთან 2% და არა 10 და 20%. შესაბამისად ეს კვლევა უნებრივია ეჯს არ იმსახურებს ნამდვილად. Tan ჩვენ უამრავი კვლევა გვაქვს ამის იგი რაც გვიმყარებს რწმენას იმისას რომ არის ნამდვილი სწორედ ეს მონაცემებია ვერც ერთი სხვა პარტია გარდა სამწუხაროდ მათ შორის ამასაც დავაფიქსებთ ნაცნობრაობისა ვერ ვახავს ბარიერს და ნაცნობრაობა კვლავ რჩება მეორე პარტიად და ეს ცუდია ყველა ვარიანტში ვიდრე რომ იმდენად ძიმე წარსული აქვს და ძიმე ბექგრაუნდი აქვს ამ ეგრეთ წოდებულ პარტიას იმიტომ რომ ის რეალურად სატელევიზიო პროდუქტია ჩემი აზრით რომ ფიქრობთ რა რომ სხვა ისეთი ჯანსაღი პარტია არსებობს საქართველოს რომელიც რეალურ კონკურენციას გაუწევს ქართულ ოცნებას და იქნება ორიენტირებული ეროვნულ ინტერესებზე ჭეშმარიტად ევროპულ ღირებულებებზე და არა რაღაც მოჩვენებით პოლიტიკაზე რომელსაც ეს ხალხი აზამებს ამიტომ არის ეს რეიტინგები ასეთი და თან ხაზი უნდა გაუწევთ იმასაც რომ კვლევა ჩატარებულია მანამ ვიდრე კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ევროკომისია გასცემდა თავის პოზიტიურ რეკომენდაციას. მთელი ქვეყნის მასშტაბით გვაქვს შეხვედრები უამრავ ადამიანს ხვდებით და აი სრული პასუხისგებლობით გეუბნებით და გულწრფელად ვამბობ ასეთი მხარდაჭერა ქართულ ოცნებას როგორც აქვს დღეს 2012 წლის შემდეგ არ ქონია. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ძალიან კარგად ხედავს იმ რადიკალურ პოლიტიკურ პარტიებს, რომელთა მთავარი მიზანი არის ის, რომ ქვეყანაში გამოიწვიონ დესტაბილიზაცია. საბამისად, ერთადერთი პოლიტიკური ძალა, ვისაც შეუძლია მშვიდობის შენარჩუნება ქვეყანაში, სიმშვიდის შენარჩუნება და მოახდინოს ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, ეს არის ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო და კლევების მეტყველებს ყველაფერ მაგაზე. ევროკომისიის გადაწყვეტილების შემდეგ ქართულ ოცნებაში კიდევ უფრო გაზრდილ რეიტინგს ელოდებიან ოპოზიციას კი რეალობის დანახვა არ სურს და 2-3%-იანი პარტიების კი ხელისუფლების დამარცხებაზე საუბრობენ. მადლობა გორბის კვლევის პოლიტიკური შეფასებები ნათია სონგულაშვილმა გაგვაცნო.